ჩემი ისტორია მინდა დავიწყო იმით, რომ გავიზარდა რუსულ გარემოში. ჯერ კიდევ საბავშვო ბაღი, შემდეგ იყო სკოლა, იყო რუსული. მოხდი საზაფხულო ბანაკში. სამი კვირის განმავლობაში სწავლობდით ინგლისურ ენას. ამ პერიოდის განმავლობაში ქართველებთან ურთიერთობების შედეგად მივხვდი, რომ ვიყავი ერის ნაწილი და გადავწყვიტე, რომ ქართული ენის შესწავლა იყო საჭირო. ქართული ენის შესწავლა დავიწყე პროგრამით 4+1. ჩავაბარე 2010 წელს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, შემდეგ გავაგრძელე სწავლა საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტზე. რადგანაც ჩვენ გავიზარდეთ საქართველოში და ცხოვრებას ვაპირებთ ისევ საქართველოში, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ჩვენი, როგორც საქართველოს მოქალაქეების ვალდებულება. ვისწავლოთ ქართული ენა. დიდი ხანია ვაკვირდები, რამდენად შეიცვალა მიდგომა, ადამიანების მიდგომა ქართული ენის შესწავლისადმი. და მიხარია ძალიან, რომ ეს ტენდენცია ძირითადად უფრო დადებითისკენ მიდის და მაგალითები, აი თვალსაჩინო მაგალითები ნამდვილად უკვე გვაქვს. ახალგაზრდა კადრები დაბრუნდებიან რეგიონში და ისინი რა თქმა უნდა მოითხოვენ დასაქმებას და ეს არის ბუნებრივი. მე მინდა მივმართო პოლიტიკურ პარტიებს. მათ პროგრამაში არის გათვალისწინებული ამ ახალგაზრდების დასაქმება.